გამარჯობა, მე ვარ დინა და თქვენ უყურებთ Billboard საქართველოს. Billboard-ი ერთ-ერთი ყველაზე ძველი და გავლენიანი ამერიკული მუსიკალური გამოცემაა, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გამოდის, მათ შორის საქართველოში. მე კი თვეში ორჯერ გიყვებით ქართულ და უცხოურ მუსიკალურ ინდუსტრიაში მიმდინარე სიახლეების შესახებ, რომელზეც Billboard საქართველოს ჟურნალისტები მუშაობენ. 25 სექტემბერს ამერიკულ ტელეკომპანია NBC-ზე მუსიკალური პროექტი The Voice-ის 24 სეზონი დაიწყო. პრემიერიდან რამდენიმე დღეში კონკურსმა ფრაგმენტი გამოაქვეყნა ბრმა კასტინგიდან, სადაც მისი ერთ-ერთი ფავორიტი მონაწილე ჩანს. ეს მონაწილე კი ქართველი მუსიკოსი ნინი აივის, იგივე ნინი ბრეგვაძეა, რომელიც Voice-ში გამოჩენის შემდეგ გულშემატკივრებისა და ინტერნეტ სივრცის ყურადღების ცენტრში მოექცა. ნინი აივისმა კონკურსში შეასრულა Everybody Loves an Outlaw-ის სიმღერა I See Red და 4-ვე მენტორის სცენისაკენ შემოატრიალა. მისი თავდაჯერებულობა და ენერგეტიკა არც ერთ მენტორს არ გამოპარვია და ამ ყველაფერმა განაპირობა პროექტში მისი ერთ-ერთ ლიდერ მონაწილედ ჩამოყალიბება. იგი დროებით საქართველოში ჩამოვიდა და Billboard-მა ექსკლუზიური ინტერვიუ ჩაწერა მასთან, სადაც მუსიკოსი საუბრობს მისი მუშაობის პროცესისა და რჩეული არტისტების შესახებ. ახლა შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო. ახლა გულძამით. გამარჯობა, მე ვარ ნინი აირისი. მუსიკის წერის ინსპირაცია ძირითადად ყოველდღიური ცხოვრებისგან მომდის ხოლმე. რაღაცა როცა ხდება, ძირითადად მომდის იდეა, შეიძლება იყოს ერთი ფრაზა და ტელეფონში ვიწერ ხოლმე და მე მელოდიას ვაგებ რაღაცა gibberish, ანუ არარსებული სიტყვებით და შემდეგ უკვე როცა შევდივარ ჩემს home studio-ში, იქ ვაწყობ და ვალაგებ და მე უკვე ტექსტი მოკლედ მე მოდის, ჯერ უფრო მელოდიები და მე უკვე ტექსტს ვაგებ იმ იდეაზე, რაზეც originally დავიწყე ფიქრი. ხო, ადრე უფრო ალბათ ვწერდი იმის მიხედვით რა მოეწონებოდა ხალხს, თუმცა მივხვდი რომ ამ დროს რაღაცნაირად ჩემ თავს ვკარგავდი და ახლა უკვე რაღაც ძალიან selfish-ურად წერ მუსიკას მე რაც მომწონს და ვისაც მოეწონება მე უკვე ალბათ ეგ იქნება ჩემი ნამდვილი fan base-ი და არა ის რაღაც ვიღაცაზე აღარ მოვერგები, ასე ვთქვათ, უფრო ჩემ თავს ვარგებ მსმენელს. ბავშვებიდან მოყოლებული ყოველთვის იცლებოდა ჟანრები, რომლებიც მომწონდა, თუმცა ახლა არის ეს სამი არტისტი, რომელიც ალბათ გამუდმებით ჩახვევად უსმენ და ჩემს მუსიკაზეც ისახება. პირველი Radiohead-ი, რაღაცნაირად ძალიან მიყვარს მათი დეპრესიული და dark sound-ი. იგივე შემიძლია თქვა Portishead-ზე და ასევე მესამე არტისტი, რომლის songwriting-ი ძალიან მომწონს და ლირიკულადაც რაღაც საოცარია, არის Sia. ხო, ერთი სიმღერა, რომელსაც ალბათ დავწერდი, მე არის Sledgehammer, რომელსაც ასრულებს რიანა, თუმცა არის დაწერილი Sia-ში. და ლირიკულად არის რაღაც strong, independent ქალზე, რომელსაც ასე ვთქვათ, შეუძლია ყველაფრის დაანგრევა და დამსხრევა. ეს არის ერთი სიმღერა, რომელიც ახლა მომენტში რაღაცნაირად ჩემ ცხოვრებაზე ისახება და ვფიქრობ, რომ მე უნდა დამეწერა ეს სიმღერა. ინექსეს ახალი პროექტის წარდგენისთვის შეიკრიბა და ეს 2017 წლის შემდეგ მათი პირველი შეკრება იყო. ამის მიზეზი მათი ახალი პროექტის გამოსვლაა, წიგნის სახელწოდებით Calling All Nations. როგორც ბენდის წევრები ამბობენ, ეს ერთგვარი სასიყვარულო წერილია, რომლებიც მათ ფანებთან ერთად ერთობლივად შექმნეს. Calling All Nations, A Fan History of Inexes შედგება ასობით ფანის ისტორიისაგან, ჯგუფის წევრების მოგონებებისა და საარქივო მასალებისაგან. 1997 წელს ჯგუფმა 27 წლის სოლისტი მაიკლ ჰაჩინსი ტრაგიკულად დაკარგა და ამის შემდეგ სხვა მომღერლებთან ერთად თანამშრომლობდნენ. 2017 წელს მათ 40 წლის იუბილე აღნიშნეს და ამ დღეს ისინი 50 მილიონი გაყიდული ჩანაწერისათვისაც დაჯილდოვდნენ. Loudspeakers-მა ახალი კომპოზიცია სახელწოდებით Rivers გამოაქვეყნა, რაც მათი მსმენელისთვის ახალი სულაც არ იყო, რადგან ბოლო დროის კონცერტებზე ჯგუფი ამ სიმღერას ხშირად ასრულებდა. როგორც ლევან ლაუდაძემ Loudspeakers-ის ფრონტმენმა Billboard საქართველოს უთხრა, ჯგუფს ჯერ აინტერესებდა მსმენელის რეაქცია და ამიტომ არ აქვეყნებდნენ ამ ტრეკს და მათი თქმით, მსმენელის რეაქცია მოლოდინსაც კი გადააჭარბა. ვიდეო კლიპში გაერთიანებულია ბათუმში კონცერტის დროს გადაღებული კადრები და სინგლი ყველა პლატფორმაზე არის ხელმისაწვდომი. ასევე გეტყვით, რომ Loudspeakers-ი უახლოეს მომავალში ახალი ქართული ტრეკის ჩაწერასაც აპირებს და ისინი სინგლების გამოქვეყნებას აგრძელებენ.
ფესტივალის საჩუქარი 26 სეზონით გაიხსნა. ფესტივალის განმავლობაში სხვადასხვა საერთაშორისო სპექტაკლის პრემიერა გაიმართა, ასევე ლექციები და საფესტივალო საუბრები. ფესტივალი 6 ნოემბერს დასრულდება. Billboard საქართველოს ამ ფესტივალის მედია პარტნიორია და ჩვენ ვესაუბრეთ რეჟისორ ტომ ლუცის, რომელიც ამ ფესტივალზე წარმოადგენს სპექტაკლს გოგონა ნისლის ძრავების ქარხნიდან. ახლა კი შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო და მოვისმინოთ თანამედროვე ისტორიის ჯადოსნური დასასრული. The show is about the people who work in a factory, and the factory is under a lot of pressure because the economy is very bad. So the people are faced with the dangers of losing their job, and they try to come up with solutions to save their company. The factory that we describe produces smoke machines, fog machines. I was always very fascinated by smoke and fog machines because they are machines that produce nothing. So we have a company that builds machines that produce nothing, and the factory is in danger to become nothing itself. So it's a very simple story, but the themes that are in the show are very deep because everything that matters to us as humans is like fog. Time and love and existence and meaning, everything dissolves like fog. This story is told through a series of images and sounds. I think that music is the most powerful material to work with. And with music, I don't mean only sounds and instruments and melodies and harmonies, but also the way that language becomes a sound in the air, or in the case of this production, the sound of industrial noises, of machines, of ventilators. Everything is music. Also in the world outside the theater, everything can be seen musical. And for me, this is the most powerful tool that we have in theater. And I'm always trying to do something surprising with it, so not just have a lot of classical music in, but also to work with these sounds in a special way, so that almost the sounds themselves start to tell a story. The last show, which was in Vienna almost 2 years ago, so it's like time travel. And it's very touching and very beautiful, and very beautiful to share it with the Georgian audience. თუგი პოპ ვარსკვლავი Taylor Swift-ი ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს, კანადელი მუსიკოსი Grimes-ი მას მხარს დაუჭერს. ამის შესახებ პოსტი მუსიკოსმა Twitter-ზე, იგივე X-ზე გამოაქვეყნა, სადაც იგი ამბობს, რომ Taylor Swift-ი ერთადერთი საპრეზიდენტო კანდიდატია, რომელსაც ქვეყნის გაერთიანება შეუძლია. Grimes-ი არ არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც ასე ფიქრობს და რომელიც საქვეყნოდ უჭერს Taylor Swift-ს მხარს. მათ შორის არის Donald Trump-ის კომუნიკაციების მართვის თანამშრომელი, რომელმაც თქვა, რომ Grammy-ის 12 გზის ლაურეატს თავისუფლად შეუძლია არჩევნებში გამარჯვება მოიპოვოს. მაგრამ კანონის მიხედვით Taylor Swift-ს არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვს, რადგან თანამდებობის დაკავება მხოლოდ 35 წლის ზემოთ მყოფ ადამიანს შეუძლია. Taylor Swift-ი კი დეკემბერში 34 წლის ხდება. ყველასათვის ცნობილმა ქართულმა ჯგუფმა სვანსიხმა ახალი ტრეკი სახელწოდებით სათხარ Hey Brother გამოაქვეყნა. სიმღერაში გერმანულ ელოვანი რეჩიტატივა შემოდის, რომელსაც ბერლინში დაფუძნებული ქართველი არტისტი ირინა ასათიანი იგივე ასად რინასრულებს. Billboard საქართველოს ჯგუფის ერთ-ერთ წევრს ანანოს იხაროლიძეს ესაუბრა და მან თქვა, რომ ეს სიმღერა არის ადამიანებზე, რომლებმაც საკუთარი თავი დაკარგეს არა ფიზიკურად, არამედ სულიერად. სვანსიხი 2010 წელს ჩამოყალიბდა და მათ თავიანთი პირველი ტრეკი ამ წელსვე გამოაქვეყნეს სახელწოდებით Read in this air და ამის შემდეგ მათმა მსმენელმა მათი არაერთი ტრეკი აიტაცა და პოპულარული გახადა.
40 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მსოფლიოში ერთ-ერთი ლეგენდარული ალბომი გამოიცა. 1983 წლის 14 ოქტომბერს She's So Unusual-ის გამოცემით სინდი ლოპერმა მუსიკალურ სამყაროში შემოცვლის განაცხადი გააკეთა და თქვა, რომ პოპ მუსიკა აღარასდროს იქნებოდა ისეთი, როგორიც მანამდე იყო. ალბომის ფოტო ეკუთვნის ლეგენდარულ ფოტოგრაფს ენი ლეიბოვიცს და ამ ფოტოში სინდი ლოპერი ფეხში შველი დგას დაკეტილი ცვილის მუზეუმის წინ და აცვია თვალის მომჭრელი კაბა, რომელიც მან Screaming Mimiში შეიძინა, სადაც იგი ადრე მუშაობდა მანამ სანამ მუსიკალურ სამყაროში შემოსვლას გადაწყვეტდა. 40 წლის იუბილესთან დაკავშირებით Billboard-მა ფოტოსესიის უცნობი ფოტოები გამოაქვეყნა, რომელიც 1983 წელს არის გადაღებული. და ამ ფოტოების ნახვა ჩვენს ვებგვერდზე billboard.com/gz შეგიძლიათ. საქართველოს პანკ როკის კლასიკოსი, მუსიკოსი, პოეტი და მხატვარი პატი სმიტი ეწვია. 24 ოქტომბერს რუსთაველის ეროვნულ თეატრში პროექტის სახელწოდებით Correspondence წარადგინეს, რომელიც პატი სმიტისა და Soundwalk კოლექტივის ერთობლივი ნამუშევარია. ახლა კი შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო ამის შესახებ. Can you tell us about Soundwalk Collective and Patti Smith collaboration, and what's the main role of Patti Smith in this exhibition as an artist and as a personal character? Well, this is a piece called Correspondence, so it's 10 years in the making of collaboration between Soundwalk Collective and Patti Smith. It's been a long and in-depth collaboration on different journey around the world, collecting sound, composing, and Patti Smith writing her lyrics, her poetry, and they are envisioned as a invisible movie in a sense. They're like long soundtrack with a voice of Patti as a voiceover, as a voice of poetry and art, traveling through the sound that has been recorded from the Amazon forest to Siberia, to Chernobyl, to Medea on Georgian coast, and so on. So this is what Correspondence and the collaboration between Patti Smith and Soundwalk Collective is. It's a long movie, in a sense, a sonic movie of different passion that we're sharing in common: art, cinema, traveling, and also questioning what is to be an artist and what is art for. You boy, come to me. მე ველოდები რომ პატი სმიტი ჩავწერო. I want to ask you something. I'm Dina. I'm a musician too, and I work at Billboard, Georgia. And if you'll be comfortable, I just want to ask you one question for my interview. Yes, It's but okay. you have to. Yeah, What is it? you want to hear a question? What is it? What is Question? the question? Question is that in one of this interview you said that you feel really lucky that you're driven more by your work than by your sorrow. And can you tell us what it's like to live between art and sorrow, and how art gives you? This is a long question. You will have to. I think it's best to find someone here that's working with me and write it in an email or something, because it would take me 10 minutes to answer this. But I'm happy to answer it for you, but it's not the right time. Thank you. Bye. Billboard საქართველოს მაყურებელმა უკვე კარგად იცის ჩვენი ახალი რუბრიკის შესახებ, სადაც სხვადასხვა სფეროში ცნობილი ადამიანები თავიანთ მაყურებელსა და მსმენელს მუსიკალურ რეკომენდაციებს უზიარებენ. ამჯერად რუბრიკის სტუმარია მსახიობი ნია გუგავა, რომელიც ცვალებად ნიშნებში ერთ-ერთ მთავარ პერსონაჟს თამაშობს. ახლა შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო, სადაც ნია გვიყვება და გვიზიარებს მისი რჩეული არტისტების შესახებ. გამარჯობა, მე ვარ ნია გუგავა და ვარ ადამიანი, რომელსაც მუსიკა უყვარს ყველაზე და ყველაფერზე მეტად. შემოგთავაზებთ ჩემ ტოპ 5 საყვარელ მუსიკოსს. ყველაზე მეტად გამიჭირდა ამის გაკეთება, მაგრამ რაღაც გამოვიდა. ჩემი ნომერ პირველი მუსიკოსი სამუდამოდ ალბათ არის დევიდ ბოუი, რომელიც ძალიან მიყვარს როგორც მუსიკოსი, როგორც არტისტი, როგორც ადამიანი.
ძალიან დიდ პატივს ვცემ, როგორც მის მუსიკალურ შემოქმედებას, ასევე სხვა შემოქმედებებსაც, რომელსაც ყველა გაეცანით. ძალიან საინტერესო ადამიანი იყო, გარდა მუსიკისა, ასევე სხვა ხელოვნების დარგებშიც. მეორე მისი სეხნია დევიდ გილმორი, რომელსაც ვთვლი, რომ Pink Floyd-თან ერთად შექმნა რაღაც საოცრად დიდი ეპოქა და ძალიან მიყვარს, რომ დევიდ ბოუის და დევიდ გილმორს ძალიან უყვარდათ ერთმანეთი. ლაივ კონცერტი დევიდ გილმორს ჰქონდა 2006 წელს ლონდონში და დევიდ ბოუი იყო გესტი და ორი სიმღერა შეასრულეს ერთად და ეგ იყო ბოლო ლაივი ინგლისში ბოუისთვის და ჩემი ორი ძალიან საყვარელი სიმღერა იმღერეს და ალბათ მთელი ცხოვრება დამწყდება გული, რომ ძალიან პატარა ვიყავი მაგ დროს და ვერანაირად ვერ ვიქნებოდი დარბაზში. მესამე ჩემი საყვარელი მუსიკოსი არის ქართველებისთვის ყოველსათვის საყვარელი გია ყანჩელი, რომელმაც ასევე ეპოქა შექმნა. ყოველშორის ძალიან ბევრი მისი ნაწარმოები არსად არდევს და იმის გარდა რაც ვიცით, იმის გარდა კიდე ძალიან ბევრი აქვს და საოცარი არის მართლა და ყოველთვის მიყვარდა და მეყვარება. მეოთხე ასევე კომპოზიტორი ენიო მორიკონე, რომელმაც ასევე დიდი ეპოქა შექმნა. ერთადერთი კომპოზიტორი არის ასეთი დიადი, რომლის კონცერტზეც ნამყოფი ვარ და ჩემ რაღაც დაუვიწყარი არის ჩემთვის ეგ და რა ფილმების კომპოზიტორიც იყო. ძალიან ბევრი ფილმი რეალურად არ არის კარგი და მხოლოდ მისი მუსიკის გამო გახდა კარგი. და მეხუთე Queen of Rock, ჯენის ჯოპლინი, რომელიც ძალიან მიყვარს, ყველაზე მეტად მიყვარს მისი გულწრფელი ემოციები, განსაკუთრებით ლაივში და სცენაზე და ეს რაღაც თელი მუხტი და ენერგია, რაც აქვს მთლიან დრო ცლიდა, რაღაც საოცარი ხელოვნების ნიმუში არის ყოველთვის მისი ლაივ კონცერტები, ეს მთელი ენერგია, რასაც იღებს და ეს მთელი გულწრფელობა და ძალიან მიყვარს და ძალიან პატივს ვცემ. დღეისათვის სულ ეს იყო. მაგი გეტყვით, რომ მუსიკის სფეროში მიმდინარე ყველა სიახლე ჩვენს ვებგვერდზე billboard.com/jizza შეგიძლიათ გაიცნოთ. ასევე არ დაგავიწყეთ, რომ გამოვყოთ Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. მე ვარ დინა და გემშვიდობებით ორი კვირით. ნახვამდის.